არის პროფესიული მოვალეობები, რომელთა შესრულება ადამიანებს დიდი საფრთხის ქვეშ აყენებს, განსაკუთრებით საომარი მოქმედებების თუ პანდემიის დროს. Ამ პროფესიებს შორისაა ჟურნალისტიკა. Როგორც თელავში მოქმედი მედია საშუალებების წარმომადგენლები ამბობენ, რადგან ქვეყანაში COVID-19-ის მატარებელი უსიმპტომო ადამიანები არსებობენ, რომელთაგანაც დაინფიცირების დიდი საფრთხე არსებობს, ჟურნალისტები კი მუშაობის დროს არაერთ ასეთ რესპონდენტს ხვდებიან, შესაბამისად, რეპორტიორების დაავადების რისკი ძალიან მაღალია. მოცემულობას კი ისიც ემატება, რომ მედიის საქმიანობის სპეციფიკიდან გამომდინარე, ზოგჯერ ჯანდაცვის სამინისტროს რეგულაციების დაცვა რთულდება, რაც არსებულ რისკებს კიდევ უფრო ზრდის. ჟურნალისტები ამბობენ, რომ რეგულაციების დაცვა, ხშირი ტესტირება და ცნობადი სახეების მხრიდან სხვა ადამიანებისათვის მაგალითის მიცემა, ვირუსის პრევენციისთვის ერთ-ერთი აუცილებელი ფაქტორია. არიან უკვე უსიმპტომო ადამიანები, რომლებისგანაც შეიძლება ჩვენ დავიფიცდეთ. აქედან გამომდინარე, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე და განსაკუთრებით როგორც იმ პროფესიის წარმომადგენელი, რომელიც ჩემი აზრით წარმოადგენს რისკ ჯგუფს, ვიცავ რეგულაციებს, ყოველ შემთხვევაში ვცდილობ, თუმცა არის შემთხვევები, მოგეხსენებათ, ჩვენი სპეციფიკიდან გამომდინარე, არის სისწრაფე, არის რაღაც გარკვეული შეზღუდვები, შესაძლოა მომენტში ვერ დავიცვა, თუმცა ეს ჩემი ვალდებულება მიმაჩნია და ვფიქრობ, რომ უნდა დავიცვათ. თუმცა აქ არის ის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ რისკ ჯგუფს მივეკუთვნებით თუ არა, ამ დრომდე ზუსტად არ გვაქვს გარკვეული, იმიტომ რომ ჩვენი ეს ტესტირება არ ხდება როგორც სხვა სამსახურების. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არა მარტო ჟურნალისტები, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც საზოგადოებისთვის მეტნაკლებად ცნობადია, იცავდეს და მაგალითი და მისაბაძი იყოს იმ სხვა დანარჩენი ადამიანებისთვის, განსაკუთრებით ამ შემთხვევაში, როცა ესეთი საშიში ვირუსი არის ჩვენს გარშემო. ამისთვის ჩვენი პროფესიის ადამიანები ბუნებრივია მეტი კონტაქტებითაც გამოირჩევიან და აუცილებელია, რომ ისინი პერიოდულად იტარებდნენ ტესტს. ჟურნალისტი ნატალია ცისკარაშვილი ფიქრობს, რომ რეგულაციების დაცვა ყველა მოქალაქისათვის მნიშვნელოვანია. მისივე თქმით, აუცილებლად შესასრულებელ წესებს შორის კი უმთავრესი პირბადის ტარება, თუნდაც ღია სივრცეში, რადგან COVID შემთხვევების რიცხვი ყოველდღიურად იზრდება. ახალი კორონავირუსის დადასტურებული ფაქტები კი უკვე ძალიან ბევრია, მათ შორის ჟურნალისტების ის დაინფიცირების შემთხვევებიც, რადგანაც მათ მხალხმრავალ ადგილებში ხშირად უწევთ მუშაობა. გელამ თიულიშვილი ამბობს, რომ COVID-19-მა ჟურნალისტების სამუშაო დღე უფრო მეტად დამძიმა, ვიდრე აქამდე იყო. ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ჟურნალისტებისთვის და არა მხოლოდ ჟურნალისტებისთვის, რომ დაიცვან ის სტანდარტები, რომელიც ჯანდაცვის ორგანიზაციამ გამოაცხადა. უკვე დღეიდან ფაქტობრივად ღია სივრცეშიც არის საჭირო პირბადიც სიარული და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან სწორია, იმიტომ რომ ძალიან დიდი გავრცელება არის უკვე COVID-ის დღევანდელი მდგომარეობით და მათ შორის ჟურნალისტების ძალიან ბევრი კომენტარები შეწერა უწევთ, ძალიან ბევრ ადამიანებთან საზოგადოებასთან უწევთ შეხება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზედმიწევნით კარგად დაიცვან. მეკად დაამძიმა ყოველდღურად მომუშავე ჟურნალისტების სამუშაო დღე, ვიდრე იყო აქამდე. თბილისის გამოჩენა გუწევს რესპონდენტთან ურთიერთობისას და ამაზე ზრუნვა და წინასწარ გაანალიზება, როგორ შეიძლება ინტერვიუები ჩავწეროთ ადამიანებში, ხდეთ შეხვედრებზე მივიდეთ და ასე შემდეგ. ჩვენ ქონდა სამწუხაროდ ორი შემთხვევა, რათა ჩვენ თანამშრომლებს კორონავირუსი დაუდესტურდათ. სოლიდინის გამო რომ ეჭვმივიტანეთ ამ ვირუსზე, ჩვენ მანამდე ვიდრე დეტალური კვლევა ჩატარდებოდა ლაბორატორიული სტაფი ტესტი ჩავატარეთ, რამოდენმა დაჩვენა, რომ ისინი არ იყვნენ COVID-19-ის მატარებლები, ან ისინი არ იყვნენ დაინფიცირებულები ამ ინფექციით, მაგრამ ორი დღის შემდეგ, როცა დეტალური ლაბორატორიული კვლევის პასუხი მივიღეთ, კორონავირუსით ინფიცირებულები აღმოჩნდნენ. ისე რომ საერთოდ რამდენი დაქვს ასი სტაფი ტესტის ჩატარებას ჩვენს მაგალითზე, ვერ გეტყვით. ექიმი ინფექციონისტი შოთა რაინაული ამბობს, რომ ჟურნალისტები ხალხმრავალ ადგილებში რეგულაციებს ხშირად არ იცავენ, რაც დიდი პრობლემა არამარტო კონკრეტული ინდივიდებისათვის, არამედ ბევრი ადამიანისთვის, რადგან მედიის წარმომადგენლებს არაერთ მოქალაქესთან უწევთ შეხვედრა. აკურებელი არა ვარ ამ ტელეკურთის სატელევიზიო გადაცემის, მაგრამ რასაც უყურებ განსაკუთრებით ხალხმრავალ ადგილებზე, განსაკუთრებით ინტერვიუების დროს, აი ოთახში ჩაკეტილი არ იცავენ ჟურნალისტები. ახლა ეს ძალიან დიდი პრობლემა არა მარტო თვითონ ინდივიდებისათვის, პიროვნებებისათვის, რომლებმაც შეიძლება სახლში წაიღონ, არამედ იმიტომ, რომ ჟურნალისტებს თქვენ შეხება გაქვთ ძალიან ბევრ ადამიანთან სხვადასხვა კატეგორიის. არა მარტო საკუთარი დაცვა, როგორც თითოეულ მოქალაქეს, ესე განსაკუთრებით ვთქვათ,
ჟურნალისტებს. Ანუ იგივე ითქმის ექიმებზე და წარმეთ ჩვენ როგორც სოციალური დაცვის მექანიზმი ასეც უნდა ვიყოთ, უნდა გავუფრთხილდეთ იმ სოციუმს, იმ გარემოს, სადაც ვართ. ამიტომ ეს არა მარტო დაცვა, არამედ გარკვეულწილად პასუხისმგებლობაც უნდა იყოს. ექიმი ინფექციონისტი ჟურნალისტებს კონკრეტულ რეკომენდაციებს აძლევს და მათ დაცვისკენ მოუწოდებს. ნებისმიერ შემთხვევაში გარკვეული რიგითობა, გარკვეული თქვათ დისტანცირება, არა მარტო აი ამ პანდემიის გამო, არამედ გარკვეული აი ურთიერთმორიდებაც, ურთიერთპატივისცემაც, დათმობაც და არა თქვათ მიკროფონებით ჩხუბი და ესეთი ხმალაობა იმ ინტერვიუს ასაღებად, თანდათანობით ყველაფერი დალაგდება, გასორდება. ჟურნალისტები, რომლებიც რეალურ სივრცეში ყველაზე საშიშ ვირუსთან პირისპირ მუშაობენ, იმ დროსაც კი, როცა საზოგადოების დიდი ნაწილი დისტანციურ საქმიანობას ეწევა ან სახლში იმყოფება, მედიკოსებს ეთანხმებიან და ამბობენ, რომ ჯანდაცვის სამინისტროს რეგულაციების დაცვა აუცილებელია, მაშინაც კი, თუ ეს მათი საქმიანობის სპეციფიკიდან გამომდინარე, ფაქტობრივად შეუძლებელია.